მოგესალმებით მეგობრებო და ძალიან პასიურობ. დღევანდელ ვიდეოში უნდა გადავიღოთ ისევ და ისევ არ მიჭედავს, უნდა გადავიღოთ ჩვენ Rivals-ი. ძალიან პასიურობ, ეგ პირველი. მეორე Rivals-იც აღარ შემოსულა და ძალიან მიჭედავს. და ეგრე ძალიან არასოდეს არ გამჭედვია. ეს ძალიან არასოდეს არ გამჭედია. ერთი მაქვს დაკლებული FPS-ი და იმაზე MES-ი და ესე არასოდეს არ გამჭედვია უკვე 486 MES, ისე აღარ არასოდეს არ გამჭედვია. ნიდერლანდებში ვართ და ალბათ ეგრე იმიტომ მიჭედავს. ახლა ცოტა შეუნელდა, შენელდა ნიდერლანდების იმაში ვართ. ხო მოკლედ მოგესალმებით. ეს არის არხიგიო.com გეიმერი და დღევანდელ ვიდეოში უნდა გადავიღოთ Roblox Rivals-ი და დღეს ჩვენ უბრალოდ უნდა გადავიღოთ Roblox Rivals-ი. არც არაფერი ჩელენჯი, შმელენჯი, კოდები, შმოდები, ესეთი არაფერი. ჩვენ პროსტა უნდა გადავიღოთ Rivals-ი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. ასევე ვიდეოს ბოლოს ნახავთ მე თუ როგორ მე თუ როგორ ვერ მოვიფიქრე რა. მოკლედ მე მოვიფიქრებ ბოდიშით, აი ამის წიგნი არ მაქვს წაკითხული, ანუ კაი, მოდი ახლა ვინმესთან შევიდეთ, იმიტომ რომ ჯერ პატარა ვარ, წიგნი არ მაქვს წაკითხული საერთოდ. ასევე შემოდით ჩემ Discord სერვერზე, ასევე Snapchat-ზე, ვისაც გინდათ შემოდით ჩემ Snapchat იმაზე, ასევე გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რო არ გამოტოვოთ ასეთი სახალისო ვიდეოები, რაც დაიდება, ავიყვანოთ ეს ვიდეო მეგობრებო 20 ლაიქზე, ავიდეთ 200 გამომწერზე, ძალიან დიდი თხოვნა იქნება და მოკლედ მე შემდეგი ჩემი ვიდეო იქნება ბლოგის ვიდეო და ამ ბლოგის ვიდეოში, ამ შემდეგი ჩვენი ვიდეო, 5 წუთში, ეს ვიდეო 5 წუთში ხო დაიდება. ხო და აქ ძალიან მიჭედავს ინტერნეტი და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე ავიდეთ 200 გამომწერზე, კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ავიდეთ 200 გამომწერზე. აქ იმითი მომკლა, რა ქვია, ჩუსტით, კნაიფით, ისევ ლაპარაკობ, თითქოს რობოტი ვარო, კაი, არა უშავს, აქ საურაიფი, რავალერი, ფისტი და ესა, შენი კაი ბოდიში family friendly იყოს, მოკლედ გამოვხიზრდი ახლა, შენი მოდი აქ, გამოვხიზლი. აუ. მოდი აქ. მოდი აქ. მომკლა. მამკლა. ჩომაიო დოანო. ეს მაგარი მუსიკა შეიჩვება და აი მაგარი არ შეიჩვება მუსიკა, მუსიკები დღეს არ იქნება. ეგეთ ძალიან კარგად უნდა დავაედითო, იმიტომ რომ უკვე ვისწავლე კარგი ედიტები, ედიტების და იხდა სხვა სკინი დაიყენა, მერე სხვა სკინი დაიყენა. როგორ იცვლება სკინები, ძმა? როგორ იცვლება სკინები? ოიმე. ასევე გამოიწერეთ მითითებული არხი, რომელიც ასევე გამოიწერეთ მითითებული არხი. აი ეს არხი, რომელიც არის ჩემ არხზე მიბმული, ჩემ არხზე მიბმული და წერია family. ეს არის ირაკლი B4U. გამოიწერეთ ძალიან გთხოვთ, მამა ჩემის არხია, მე შევუქმენი რა თქმა უნდა და თორე მაგას მამა ჩემს არ უნდოდა თავის არხის შექმნა და ესა წრეებზე დავწრომიალობ და არ ვიცი რა გავაკეთო რა. აქ აგერ მომკლეს და მოკლედ კარგი ვიდეო არ გამოვიდა, რა თქმა უნდა. ასევე ხვალე დაიდება ახალი ვიდეო, რომელი ვიდეოც იქნება უკვე Minecraft-ზე. რომ აგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და აბა ჰე, აბა ჰოპი!